Japoneli metsnieri Yoshinori Osumi წელს Nobelis პრემიას მედიცინისა და ფიზიოლოგიის დარგში აიღებს. Nobelis კომიტეტის განცხადებით Osumis ნაშრომმა ავტოფაგიაში სრულიად ახალ ხედვას შეუყარა საფუძველი. Ავტოფაგია შეისწავლის უჯრედების უნარს განადგუროს საკუთარი გამოუსადეგარი კომპონენტები, შთანთქას ნივთიერებები და ქსოვილები. 71 წლის Osumi მოლეკულური ბიოლოგიის სპეციალისტია და ტოკიოს ტექნოლოგიურ ინსტიტუტში მუშაობს. Nobelis კომიტეტის პრესტიჟული ჯილდო $930,000 ოდენობით ფულად პრემიას ითვალისწინებს. Დაჯილდოების ოფიციალური ცერემონია Stockholm-ში 2016 წლის 10 დეკემბერს გაიმართება.